ხელისუფლება სასამართლოს მეშვეობით ცდილობს შეზღუდოს პოლიტიკური ოპონენტის წინასაარჩევნო აქტივობები ამის შესახებ. ქართული ოცნების ფოთის მაჟორიტარობის კანდიდატმა ბესელიამ ფოთის საქალაქო სასამართლოსთან გამართულ აქციაზე განაცხადა. მან მხარდამჭერებთან ერთად კოალიციის წინააღმდეგ განხორციელებული ზეწოლის ფაქტები გააპროტესტა. დეპუტატობის კანდიდატის განმარტებით კოალიციის ლიდერზე და სხვა წევრებზე ფინანსური სახელების დაკისრება უკანონოა. შეუძლებელია მშვიდად ყურება იმ თავაშებულობის და უკანონობის, რასაც ხელისუფლება ჩადის სასამართლოს ხელით ქართული ოცნების და ქართული ოცნების ლიდერების წინააღმდეგ. ეს დაუსრულებელი უკანონო ჯარიმების და სახდელების დადება იმსახურება ერთადერთ მიზანს, რომ შეშინებული ნაციონალური მოძრაობა ცდილობს ყველა აგრძალული მეთოდით გაანეიტრალოს თავის თავარი ოპონენტი ქართული ოცნება.